დიდი მადლობა. Მთავრობა ალბათ მართლაც პარალელურ რეალობაში ცხოვრობს და თავს იწონებს მაშინ, როდესაც ქვეყანაში კრიზისი სულ უფრო და უფრო მძაფრდება. მეცხრე ბლოკი გამოირთო, ლარის კურსი დაეცა, რკინი გზარი გაფიცული, ფასები ყოველდღიურად პროდუქტზე დრამატულად იზრდება, ბიუჯეტი ვერ სრულდება, კრიმინალი მატულობს, კმაყოფილი მთავრობა კი ზრდის და ზრდის აი ამ ვითარებაში საკუთარ ისედაც ფანტასტიკურ პრემიებსა და დანამატებს. Არავის ეგონოს, რომ ეს არის შევარდნაძის საქართველოს აღწერა. Ეს არის ივანიშვილის საქართველო, ისეთივე უუნარო და კორუმპირებული, როგორიც იყო შევარდნაძის საქართველო. Მისი მმართველობის მესამე, როგორც თვითონ ითხოვდა, კარგ წელიწადს ივანიშვილის მთავრობას დაეცა დამბლა. Მთავრობის დისფუნქციურობა და არადეკვატურობა თვალსაჩინო არის აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. Როგორც მოგეხსენებათ, ორიოდე დღის წინ პუტინსა და ხაჯიმბას შორის ხელი მოეწერა ხელშეკრულებას, რომლის ძალითაც რუსეთმა დაიწყო აფხაზეთის ანექციის პროცესი და ასევე ეს ხელშეკრულება ითვალისწინებს რუსეთის სრულ სამხედრო, პოლიტიკურ და ეკონომიკურ დომინაციას ოკუპირებულ მიწებზე. Როგორ მოქმედებს საქართველო ამ გადამწყვეტ დროს? Მთავრობა ვერ ახერხებს საერთაშორისო კონსოლიდაციას ანექსიის საკითხთან დაკავშირებით. დღეს მერკელმა, როდესაც განაცხადა ახალი მტკივნეული სანქციების შესახებ რუსეთის წინააღმდეგ, საქართველოს საერთო და რუსხსენებია მიზეზთა შორის და ეს არის ღარიბაშვილის უსაგნო ბაქიბუქის შედეგი. Კიდევ უფრო სამარცხვინოა პრემიერის დღევანდელი განცხადება, რომ მსოფლიო არ დაეხმაროს უკრაინას. ზაქარიაშვილი, მეცკომის ძველი სპეციალისტი, რომელიც ახლა ქართული ოცნების შერიგების და თანასწორობის მინისტრი არის, წარმატებული პოლიტიკის შედეგად მიიჩნევს აფხაზ-რუსულ ანექსიას და საკუთარ მიღწევას, საკუთარი სამინისტროს მიღწევა თვლის ამას. Ეს არის ტრაგიკული რეალობა, როდესაც მთავრობა ასე აზროვნებს და ამაზე მეტი დეგრადაცია უბრალოდ არის წარმოუდგენელი. სხვას რა შეიძლება უწოდოთ საქართველოს ეროვნული ინტერესების ღალატი, თუ არა იმ გამონათქვამებს, რომელიც გუშინ მთავრობის წარმომადგენელმა გააკეთა. მაინტერესებს, სად გამოვიდა მთავრობა, სად დაიცვა აი ამ ვითარებაში საქართველოს ინტერესი. საერთაშორისო განგაჟის ატეხვის მაგივრად დადიან და სამარცხვინოდ ინტრიგანობენ მსოფლიოს პოლიტიკურ ფორუმებზე. დღეს, ანექციის დაწყების დღეს, ლაპარაკობენ აფხაზეთის რკინიგზის გახსნის პერსპექტივებზე, ლაპარაკობენ ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავებაზე რუსეთთან. ოცნება კვლავ და კვლავ ამტკიცებს, რომ საქართველო არის ომის ინიციატორი, ომის დამწყები, რომ ჩვენ დავბომებთ მდინარე ცხინვალი, პროკურატურა კი იძიებს საქართველოს დანაშაულს ოსი ხალხის გენოციდში. Ორი წელია უყურეთ, რომ სამხედრო ინფრასტრუქტურა მთლიანად მოშალეთ, სამხედრო წარმოება გაყინეთ. Ორი წელია უყურეთ თავდაცვის ზღუდეების დაკონსერვებას, საგარეო მხარდაჭერის განოლებას საქართველოს მიმართ, სრულ რეგიონულ იზოლაციას და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ურთიერთობის შემცირებას. და აი ახლა ამ ორი წლის თავზე განიარაღებული საქართველო დგას აგრესორის წინაშე და მთავრობა კი უსირცხვილოდ არწმუნებს ხალხს, რომ ეს ანექსია, რუსეთის ეს ანექსია არის თურმე ჩვენი ქვეყნის წარმატება. თქვენ ორი წლის განმავლობაში არ შეისმინეთ საზოგადოების კრიტიკა. Ორი წელი არ გაიგონეთ ოპოზიციის ხმა. Ორი წელი ხალხის წრად გამოაცხადეთ ლამის უკლებლივ ყველა, ვინც განსხვავებული აზრი გამოთქვა ჩართვით არასამთავრობო ორგანიზაციების. ახლა მე მიმაჩნია, რომ ივანიშვილის მთავრობისადმი ყოველგვარმა მოწოდებამ დაკარგა აზრი. ახლა დარჩა ერთადერთი გრძნობა, რომ ამ სამარცხვინო ხელისუფლებას ჩვენი ხალხი არ იმსახურებს და ხალხს და თავისუფლების მოყვარე ხალხს ივანიშვილი მალე ნახავს საქართველოს ქალაქებსა და ქუჩებში. თუ ვინმეს რაოდენობა არ ყოფნის, იმ რაოდენობასაც რამდენჯერმე გაზრდის ნახავ. დარწმუნებული გახლავართ, რომ ხალხივე გამოიტანს იმის განაჩენს, ვინც ის ასე უტიფრად მოატყუა ამ ორი წლის განმავლობაში. დიდი მადლობა.